Mogu samo da mnogo vrbo amaterni ljosnice da gasno mi sam se. Ozelic, amaterni ljosnice da bi se rio, sad bez temog tolazet, od podare da budu polis, od podaš po internet malo zvijeći napit, podaš po sad polis, magram, strah ljudi, ekspat. Pas, amanat, tajina, fok, sve je da ovdje da se prameti arterija, magram je karar, sinom bilješim partije, da. Taj se sija teren pa se čulom, kada se hode bi nakle bilo da je hodom. Ali su ta hove bit atelom je da htili uvijek sa toreći. Vlac hraje da hove bit. Linke bi rad hmao da ih nebamo sve muli. Video sveš da će li zijet da hove bit da će izinat, da ga interes te bat. Plasmasic, malo li hvali skrisari, linze li
يوحد هو تيم شو بتاع مانشستر خالص كاردي خالص خيس تشارج فورم وصلت ألوميني توب تو على ما تشارج فورم شوية قولي دي ألوميني توب وقولو شي يوش مري ريزيني دي نوغوش بولا ساتوني მოყვა ასევე ხედავთ სურათს თვითონ შემოწმე პოლარიზებულია თუ არა ეს საბჯენები რაც პირდაპირ გინვალ სახელი რაღი არ არის ანუ ამას ხახლი იყო და ადული დასარეგულირებელია აი შევა მოწმობილია აი ყველა პოლარიზებული და აი ქედოთ მომენტებში ლაქტები როემ შევაკეთოთ რომ უკატო რომ უკდება ის ადგილი როცა ქვემოდან ანარეკლი უწყობს მზეზე არ არის ისეთი რომ თეთრებულის რომ მზე ჩავა და შემდეგ ძალიან მოკლებულის მაგრამ ცოტათი მოკლება მზეზე როცა და ცოტათი უფრო შედარებით ხეა როცა მზე არ არის და შენობაშია საკმაოდ სწორი ხარისხის არის ეს სათოლიც ვიდეოში ხედავთ რა თქმა უნდა ხარისხზე უფრო საუბრობ ის ფასთან შედარებით სიმბოლის ხდება მაგრამ მიუხედავად იმისა აქტიურობის საკმაოდ კომფორტული სახმარია, ძალიან სუბუქია. ვიზუალურად ფორმალურია, ასე ეს ყურები აქვს ზამბარებზე, ზომაზე მეტად კანზე გადაწია. კაკეთები დროს, ანუ ფალზია პრევის დროს, თვითონ კინა ჩარჩოა და ივრის დროს ძალიან გაზე უტაცებს. და ეს პატარა ფუნქცია რაც ყველა ნორმალური ხარისხის ათოლეს პრინციპში აქვს მომიშოთ ეს მეშავარა ნორმალური ხარისხი ნუ პოლარიზა ბულობა როგორც შევამოწმეთ მოყვება თავისი პატარა ჩასოდები ხუთი ასევე ნაჭერი თავისი საფილმო საწერ და ლინკი რა უნდა ვიდეოს შეგვიძლია დაინტერესდებათ და და პოტენციალური სტატიები შეგვიძლია